გამარჯობა, ეს არის საქართველო. საქართველოს ნობილია მთებით და ლამაზი ბუნებით. ხინკლით, ხაჭაპურით და რაღაც ფაუნდა სიცოცხლის სიტყვის ეკლესიით. ჩვენ ყავს ახალგაზრდა მხიარული გუნდი, რომელიც ამ ზაფხულ ცემში 10-დან 20 ივლისამდე გეგმავს ბანაკს, სადაც დაგხვდებათ ნაძვები, მთები, საქანელები, სტადიონი და უბრალოდ მხიარული გარემო. თქვენ გელით დრამის, მუსიკის, სპორტისა და ხელსაქმის გაკვეთილები და რაღაც ფაუნდა ღმერთის სიტყვაც. თუ გიყვარს ღმერთი, მხიარულება, თამაში და ჩვენი საპირაო სკოლა, მაშინ წამოდით ჩვენთან ბანაკში. მოუწმელად გელით ყველას.